ამკაშხალმა ხო წლები, ათწლეულები უნდა იარსებოს იმუშაოს ექსპლუატაციის ვადები, ჩვეულებრივ კაშხლებს და ჩვეულებრივ აი ესეთ გვირაბებს აქვთ 100 წლები, 100-200 წელი, აი ინგურჰესი თუ არ ვცდები 300 წელი არის, 300 წელი ექსპლუატაციაში უნდა იყოს ეს. ამიტომ აი ასეთი ხანგრძლივი დროის განმავლობაში რა თქმა უნდა ალბათობა არის სერიოზული, რომ ძლიერი მიწისძვრა მოხდება. აგერ ფაქტია, ყველაზე ძლიერი მიწისძვრა, რაც კი ჩაწერა ხდება, ანუ რაც ინსტრუმენტული იმით ფიქსირდება მიწისძვრები, ყველაზე ძლიერი მიწისძვრა მოხდა რაჭის მიწისძვრა ქვია 91 წელს, მაგნიტუდა იყო 7. და გრევაც გამოიწვია, მსხვერპლიც ჰქონდა ამ მიწისძვრას და საერთოდ რომ განვიხილოთ სეისმურობა ერთ-ერთი ყველაზე აქტიური რეგიონია საქართველოში. მიწის განსაკუთრებით აი 91 წლის მიწისძვრის შემდეგ ძალიან აქტიურია ეს უბანი. დღემდე კიდე თქვენ რო დახედოთ ეპიცენტრების რუკას, დღესაც პირდაპირ შემოხაზავს ეს მიწისძვრები, საკმაოდ ხშირად ხდება საბედნიეროდ საშუალო მიწისძვრები. თუმცა აი 2005 წელს, 2009 წელს ძლიერი მიწისძვრები იყო 91 წლის მერე, იქ ისევ ონთან მახლობლად. ასე რომ სეისმურად თუ საქართველოს ვამბობთ, ეს ყველაზე აქტიური ზონაა. მაგრამ როდესაც ასეთი დიდი ზომის საინჟინრო ნაგებობა შენდება, მით უმეტეს როდესაც ის დაკავშირებულია, ვთქვათ, იმასთან, რომ სოფლებზე გადადის რაღაც არასტანდარტული კონსტრუქცია, რაც არ უნდა იყოს და ძალიან დიდი ზომის. მე მანგარიშიდან დამჭრა შეთავაზება, რომ ეს არის წინასწარი. წინასწარი კვლევები ჩვენც აქვს ჩატარებული, შეხათშორის ეს ეხლა არ დაწყებულა და მაგუბანს ეხლა ისედაც ვსწავლობთ, მაგრამ აი ახლა რაც დავიკითხე, ეს წინასწარი კვლევების დონეა მაინც. თავისი იმ მონაცემებით, რაც გამოყენებულია, მასეთ ნაგებობებს უნდა დეტალური კვლევა. უფრო რთულ პირობებში ჩნდება კაშხლები, სოფლიოში რო ავიღოთ. ახლა იცით, რომ აი შვეიცარიაშია მაღლივი კაშხალი ბევრი აშენებული, ბევრი კაშხლებია ყველგან, მთელ დედამიწაზე შენდება. შვეიცარიაში მაგალითად ვერსად ვერ ნახავთ, რომ იქ კაშხალზე სველის წყალი გამოდიოდეს საიდან. ჩვენთან ეს ჩვეულებრივია, სხვათაშორის თურქეთშიც იმაზე დერინელის კაშხალი რო აჭარასთან აშენებული, შვეიცარიელებმა მიიწვიეს აი ესო უხარისხობის ნიშანია. არ არის, შვეიცარია სამაგალითოა მაგხრივ. შეიძლება გათვალონ ძალიან კარგად და კატასტროფებისადმი მედეგი იყოს ეს გვირაბი, მაგრამ ის ხო მთლიანად შეიცვალა, ის ხო რიონი აღარ იქნება, ის ათჯერ პატარა დინარე რომ წამოვა იქ. აი ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი ცალკე შესწავლილი უნდა იყოს. ვიცით, მე ვერ მივაგენი, საიდან მოდის ამის დასაბუთება, რომ 10% საკმარისია დარჩეს. წარმოიდგინეთ, ათჯერ ნაკლები რაღა დარჩება რიონიდან. აი ეს რას შეცვლის ბიომრავალფეროვნების მხრივ, საერთოდ გარემოზე, რისკებს თავი დავანებოთ. ეს ხო ცალკე შესასწავლია. წარმოიდგინეთ, 35 კილომეტრზე რიონის მაგივრად პატარა დინარე გექნებათ. 10-ჯერ ნაკლები. განარჩენი წყალი იკავი. აი ეს ხო ბევრ რაღაცას შეცვლის იქ. ყოველგვარი, ეხა კატასტროფებზეც ვილაპარაკოთ, როგორი ხშირია და ოღონდ აქაც უნდა გავყოთ. ერთია მიწისძვრა, რომელიც როგორც გითხარით, იშვიათად ხდება, მაგრამ ძალიან დიდ ტერიტორიას მოიცავს ხოლმე ძლიერი მიწისძვრა და შესაბამისად განსაკუთრებით ნაგებობებისთვის სახიფათოა, იმიტომ რომ აი ეს ხევა აჩქარებას იღებს, ეს ნაგებობა შეიძლება დაზიანდეს, დაინგრეს. აი ეს ყველაფერი უნდა გათვალისწინებული იყოს. მაგრამ აგერ მიწისძვრები არ ხდება და როცა არითვალისწინებენ წყალმოვარდნებს, როცა არითვალისწინებენ ღვარცოფებს, როცა არითვალისწინებენ აი იმ გრუნტს, რაშიც გაყავთ და ქანებს და გამორეცხვა ხდება ინტენსიური და ჩამონგრევა და ჩამოშლა, აი ესე შეიძლება ყოველგვარი მიწისძვრის გარეშე დაზიანდეს და მსხვერპლიც იყოს და უზარმაზარი ზარალი აქვს. ამიტომ კვლევა არის აუცილებელი. აი კვლევის საფუძველზე მე შეფასება უნდა გაკეთდეს, რა სარგებელი აქვს და უარყოფითი მხარეები რა არის ამის. ასე დაყენება არ მიყვარს საკითხის, რომ აი საერთოდ არაშენი. თუ შესწავლილია, თუ ჩვენ ვიცით რა ზიანის მოტანა შეუძლია, რა სარგებლის მოტანა შეუძლია, თუ ეს სარგებელი მივა იმ ხალხთანაც, იმ რეგიონთანაც და ყველა სხვასთან და აი ამას ყველაფერს შევაფასებთ და გადავწყვეტ, რომ ღირს ამის აშენება, იმიტომ რომ მეტი დადებითი აქვს ვიდრე უარყოფითი, მაგრამ თუ შეფასებული არ არის, აიდან ვიყვით ამას.